სოფლიო ფოტოგრაფიის ორგანიზაციამ Sony World Photography Awards 2024-ის გამარჯვებულები გამოაცხადა. წლის საუკეთესო ფოტოგრაფის წოდება ფრანგმა ფოტოგრაფმა ჯულიეტ პევიმ მიიღო. გრენლანდიელი ინუიტი ქალების იძულებითი კონტრაცეფციისა და გაუთვალისწინებელი სტერილიზაციის დოკუმენტური სერიისთვის. მასში გრენლანდიის ისტორიის ის ნაწილია აღწერილი, სადაც ინუიტი ქალები ექვემდებარებოდნენ შობადობის კონტროლის უნებლიე პროგრამას. ფრანგი ფოტოგრაფი კი პროფესიონალურ კატეგორიაში 10 გამარჯვებულიდან შეირჩა. ის პრიზის სახით $25,000 მიიღებს და ასევე Sony-ის აღჭურვილობას. ამასთან ნამუშევრების წარდგენა მომავალ წელს იგივე დაჯილდოებაზე შეიძლება. წელს ფოტოკონკურსზე 220 ქვეყნიდან თითქმის 400,000 ფოტო იყო წარმოდგენილი. კონკურსის შედეგად სხვადასხვა კატეგორიაში გამოვლინდნენ გამარჯვებულები. მაგალითად, არქიტექტურისა და დიზაინის კატეგორიაში გაიმარჯვა სიობ ჰანდორმა, რომელმაც გადაიღო ფილიპინების წინაპრების ისტორიული სახლები. მან წარმოადგინა იქ მცხოვრები ხალხის არქიტექტურა და ცხოვრების წესი. კრეატივის კატეგორიაში გაიმარჯვა სუჯათა სეთიამ. მისი ფოტოების სერიაში ასახულია ოჯახური ძალადობა სამხრეთ აზიაში. მაჰე ელიპემ კი გაიმარჯვა გარემოს კატეგორიაში. ფოტოების საშუალებით ფოტოგრაფმა გადაწყვიტა ეჩვენებინა ფუტკრების მნიშვნელობა ძირძველი თემებისთვის და ის საფრთხეები, რომლებსაც ისინი აწყდებიან აგროინდუსტრიის მხრიდან. ედო ჰარტმენმა მიიღო ჯილდო ლანდშაფტის კატეგორიაში. ეს სერია იკვლევს ყაზახეთის შორეულ ტერიტორიას, ცნობილს როგორც პოლიგონი, რომელიც ოდესღაც საბჭოთა კავშირის ძირითადი ბირთვული ტესტირების ობიექტი იყო. პორტრეტის კატეგორიაში კი გაიმარჯვა ვალერი პოშტაროვმა. ეს პროექტი იკვლევს ემოციურ კავშირს მამებსა და შვილებს შორის, აღბეჭდავს იმ მომენტს, როდესაც ისინი ხელჩაკიდებულნი არიან წლების ან თუნდაც ათწლეულების განშორების შემდეგ. თომას მიუროტმა კი მიიღო ჯილდო სპორტის კატეგორიაში. შავთეთრი ფოტოების საშუალებით ის აღბეჭდავს სიცივეში სერფინგის მძიმე პირობებს, მაშინაც კი როცა მზეანათებს. ფედერიკო სკარჩილმა მიიღო ჯილდო ნატურმორტის კატეგორიაში. მის სერიას ფლორა უწოდა და ეს პროექტი იკვლევს იმას, თუ როგორ აწარმოებენ მცენარეები სამკურნალო ნივთიერებებს, რომლებიც გადამწყვეტ როლს თამაშობენ როგორც მათ გარდაჩენაში, ასევე ადამიანების ჯანმრთელობაში. ფოტოსერიისთვის შეჩერებული სამყაროები ჯილდო მიიღო ევა ბერლერმა. მისი პროექტი შექმნა დაიწყო ობობის ქსელის კვლევით, სადაც დრო და მოქმედება თითქოს შეჩერებულია. ფოტოგრაფმა ხორხე მონაკომ კი მიიღო ჯილდო კატეგორიაში პორტფოლიო. მასში პერსონალური კუთხეა წინ წამოწეული და ყურადღება გამახვილებულია გულწრფელობაზე და ავთენტურობაზე.